მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ოშოძენ ტარო გაიშლება თქვენთვის, ასეთ თემაზე. თქვენი გადადგმული ნაბიჯი, რას მოგიტანთ ის? რას მოგიტანთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი? აი, რაღაცას აპირებთ, ხო? რაღაცას აპირებთ ამ დღეებში, ან ვიღაცის გაცნობას აპირებთ, ან რაღაცა საქმის დაწყებას აპირებთ და ამ დროს არ იცით, რა შედეგს მოგიტანთ ეს. მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, რა შედეგს მოგიტანთ აი ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი. ჯერ ვკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო, აი ეხლა თქვენი განცდები, თქვენი მონდომება, თქვენი ენერგეტიკა. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოახდინეთ კონცენტრაცია, ყურადღება მიაპყარეთ აი ამ დასტისკენ. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გადადგმული ნაბიჯი, რა შედეგს მოგიტანთ? აბა ვნახოთ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს, რომელსაც თქვენ აპირებთ, შეიძლება უკვე გადადგით კიდევაც და მაგრამ შედეგი ჯერ არ დამდგარა. ვნახოთ, როგორ ხედავს. როგორ ხედავს, ნახეთ. მე-11 არკანი, თქვენ იწყებთ რაღაცა ახალს თქვენს ცხოვრებაში. თქვენ გადადგით ნაბიჯი, ან აპირებთ ნაბიჯის გადადგმას. რამ გაიწულათ ამ ნაბიჯის გადადგმა? თქვენმა მიზანდასახულობამ, თქვენმა რაღაც დაუკმაყოფილებლობამ რაღაცა სფეროში. გინდათ უფრო მეტი. პირდაპირ გამოასხივებთ. აი თქვენი სურვილი, თქვენი რწმენა. გინდათ რაღაცა მიიღოთ, რაღაცა მეტი აი ამა თუ იმ საკითხში. სადაც თქვენ დგავთ ნაბიჯს, რა თქმა უნდა. ნახოთ თვითონ აი ეს პერიოდი რამდენად კეთილსასურველია თქვენთვის, რომ ეს ნაბიჯი გადადგა. აბა ნახოთ. როგორ ხედავს? კი ბატონო, ძალიან მეგობრული, ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი. სამყაროს თანადგომა გაქვთ თქვენს ახალ წამოწყებულ საქმესთან დაკავშირებით. შეიძლება ეს იყოს ახალი ურთიერთობა, შეიძლება ახალი ნაცნობობა, ახალი საქმე, ახალი კარიერული რაღაცა საქმე. მოდით ნახოთ ახლა. ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, იმიტომ რომ თქვენ ხო ახლა მარტო არ გააკეთებთ ამას, ხო, ვიღაცასთან ერთად იქნება, ხო, ეს თქვენი რაღაცა საქმე წამოწყებული. შეიძლება ადამიანთა გუნდი იყოს, შეიძლება ერთი ადამიანი იყოს, ხო? მოდით ნახოთ ახლა, აი იმ ადამიანის თუ იმ ადამიანთა გუნდის განწყობა თქვენს მიმართ როგორი განწყობით დგანან, როგორი განწყობით იქნებიან. თქვენ იმსახურებთ აი ამ აი ასეთ ადამიანურ მიდგომას, იცით? ადამიანის მხრიდან ან ადამიანების მხრიდან თქვენ გაქვთ აი ესეთი თანადგომა, რაღაც ძალიან ისეთი გაგება, ადამიანური გაგება და ნახეთ 21 არკანი. თქვენი კმაყოფილებისთვის კიდევ არსებობს რაღაც ერთი რაღაც ფაზლი, როგორც აი აქ ჩანს. ერთი ფაზლი აკლია იმისათვის, რომ თქვენ სრულყოფილება იგრძნოთ და კმაყოფილება იგრძნოთ აი ამ სფეროში. შეიძლება ეს იყოს რაღაცა პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხი ადამიანთან, ან შეიძლება იყოს სამსახური, კარიერა, ბიზნესი. აი რაღაცა, აი როგორც მარილი რომ დააკლდება კერძს, ისეთი არ არის, ხო, როგორც ვთქვათ, ცოტა მარილით. აი როგორც მარილი აგემოვნებს კერძს, აი ისე სჭირდება ამ თქვენს დაწყებულ რაღაცა საქმეს, რაღაც აი ისეთი, როგორ გითხრათ, დასრულება თუ რაღაცა ისეთი კარგი რაღაც, რომ თქვენ კმაყოფილად იგრძნოთ თავი. და თქვენ აი ამისათვის დგამთ ნაბიჯს. სწორედ აი ეს გიბიძგებთ თქვენ, რომ გადადგათ ნაბიჯი. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? ნახოთ. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? ისეთ რა არის, ნახეთ, შეხედეთ, ეს ნაბიჯი არის რაღაცა მძიმე. ძიმე გადასადგმელი იყო თქვენთვის. რაღაცა რისკიანი, რისკის შემცველი. შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცა გაბედული ნაბიჯი თქვენი მხრიდან. გაბედული ნაბიჯი. რაღაცა ტვირთი გაწევთ და აი სწორედ აი ეს ამძიმებს იმ ნაბიჯს, რა ნაბიჯიც გადადგით თქვენ. ტვირთი, რომელიც წარმოადგენს რას თქვენთვის? აბა ნახოთ. ტვირთი, რომელიც
თქვენთვის არის როგორც ფსიქოლოგიური, როგორც გითხრათ, გაწონასწორებულობა. თქვენ ამ ნაბიჯით ცდილობთ რომ რაღაცა თვითრწმენა შემატოთ საკუთარ თავს. ეს არის რაღაც თვით დარწმუნების, ეს არის საკუთარი თავის მიმართ რაღაცის დამტკიცების ნაბიჯი, გესმით? და ნახოთ, აბა შეძლებთ თუ არა თქვენ საკუთარი თავისთვის აი იმის დამტკიცებას, რასაც თქვენ ცდილობთ. ვინ არის ეს ადამიანი? ვინ არის ეს ადამიანი, ვინც გიშლით ხელს ცხოვრებაში? ვინ არის ეს, იცით რა არის ეს, ძალიან გველური აზროვნების, როგორ გითხრათ, აი რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა შემოსისინებული, თავს გაცნობთ როგორც ძალიან კარგ პიროვნებად, ძალიან კეთილის მსურველ პიროვნებად, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ არის ისეთი, როგორც თქვენ გონიათ. ან შეიძლება უკვე იცით კიდევაც, ვინც არის სინამდვილეში. მოდით ნახოთ ახლა, რამდენად შეძლებთ თქვენ აი ამ პრობლემის, თუ აი ამ ეს პრობლემა, მინდა გითხრათ, რომ ეს არის პრობლემა. აი ეს არის პრობლემა თქვენთვის. ეს ადამიანია თუ სიტუაცია, ეს არის თქვენთვის პრობლემა, გადასალახი პრობლემა. იმისათვის, რომ აი ეს პრობლემა და ეს ტვირთი შეიძლება ითქვას ერთად მოიაზრება. პრობლემა და ტვირთი. თქვენთვის, აი თქვენია ეს პრობლემა და ტვირთი. და აი ეს ახალი ნაბიჯი, ეს თქვენი ნაბიჯი, ხო? სპეციალურად არის გადადგმული თქვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, წინასწარ დაგეგმილი, რომ თქვენ აი უნდა განთავისუფლდეთ ამ ტვირთისაგან. ეს თქვენი სურვილია, უმთავრესი სურვილი ეხლა ამ ეტაპზე. ვნახოთ აბა როგორ ხედავს, რას მოგიტანთ აი ეს, რას მოგიტანთ აი ეს ნაბიჯი. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? მინდა გითხრათ, რომ ნაბიჯი არის მართლაც რისკიანი, მაგრამ სამყაროს მხრიდან არის მხარდაჭერა ისეთი, რომ აი ის რისკები, ხო, ის რისკები გვერდს აგივლიან. გვერდს აგივლიან და თქვენი მიზნისკენ, აბა ნახოთ, თქვენი მიზნისკენ გზა. თქვენი მიზნისკენ გზა, გარღვევა. გარღვევა, შეიძლება ითქვას შტურმით. შტურმით თქვენ არღვევთ გზას, იკვლევთ გზას, რომ მიაღწიოთ რაღაც საწადელს თქვენსას, რომელიც გაგანთავისუფლებთ აი ამ სიტუაციისგან. აი ამ სიტუაციისგან. გესმით? ტვირთი და აი ეს პიროვნება თუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც აი ლამის გახრჩობთ. ლამის გახრჩობთ. აბა ნახოთ, თქვენი ნებისყოფა მაკვირვებს, თქვენი ნება, ნებისყოფა საოცარია. და ნახოთ აბა შედეგი. შედეგი მაინტერესებს. შედეგი, ესაა წყლის დედოფალი. წყლის დედოფალი, ესა ემოციები. ემოციებს უნდა გაუმკლავდეთ, თავარი ეს არის. ემოციებს გაუმკლავდით, რომ თქვენ სრულყოფილი გამარჯვება მიიღოთ, გესმით, აი ამ ნაბიჯებიდან, ამ სარისკო ნაბიჯებიდან. საერთოდ ემოციურობა, ნერვიულობა, სტრესი ადამიანს ფიტავს. ადამიანისგან გადის ენერგიები, გესმით? თქვენ გჭირდებათ ახლა ენერგია და ამ ემოციებზე ნუ დახარჯავთ ამ ენერგიებს. ძალიან ცივი გონებით იმოქმედეთ, ძალიან ცივი გონებით. მოდით ახლა ვნახოთ, ესე იგი თქვენი, აი უახლოესი დღეები, როგორ ხედავს ოშოძენტარო უახლოეს დღეებს? ბრძოლა. ეს არის ბრძოლა. არის დაბალი ვიბრაციების ადამიანი ჩანს. დაბალი ვიბრაციების ადამიანთან თქვენ გიხდებათ, მოგიწევთ უბრალოდ დაპირისპირება და მინდა გითხრათ, რომ ეს არის უნებისყოფო ადამიანი. ეს ადამიანი აი აგრესიით თუ მიაღწევს რამეს, თორე ისე არის სუსტი. გესმით? საერთოდ აგრესიული ადამიანები არიან სუსტები. მათ არ გააჩნიათ მენტალური განვითარება, სულიერი განვითარება იმ დონის და მიმართავენ აგრესიას, ძალმომრევლობას, ფიზიკურ ზეგავლენას, გესმით? ასეთი ადამიანი, ეს ადამიანი არის სუსტი. სუსტი ნებისყოფის. ის იყურება კუნთებზე, ის იყურება ძალმომრევლობაზე და ის უპირატესად თავისი გამარჯვების გზა მას აქვს როგორც ძალადობა, ღონე. გესმით? ძალადობა, ღონე, რაღაც დაძლევა ძალადობით, ძალადობით, აი ძალით, სიბრაზით.
აბა ნახოთ გამარჯობა ამ ადამიანზე. გამარჯობა ამ ადამიანზე. თქვენ ხართ ადამიანი მოგზაური ცხოვრებაში. მოგზაური ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი რამე გადაურია თავს. თქვენ აგრძელებთ აი ამ ხიფათებით სავსე ცხოვრებაში სვლას და აუცილებლად მიაღწევთ გამარჯვებას, გესმით? აუცილებლად ნახეთ როგორი გზა არის. ცხოვრებისეული გზა. და აუცილებლად მიაღწევთ თქვენ გამარჯვებას. თქვენი რწმენა, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი სურვილი, რომ იყოთ ბედნიერი, აი ეს არის თქვენი გზა. ეს ერთი ფაზლი აგლია ამ ნახატ და შესრულდება ნახატი. მისი სისრულისთვის, მისი სრულყოფილებისთვის საჭიროა ბოლომდე თქვენი სვლა. და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, თქვენი ეს გზა და ნახოთ აბა შედეგი. შედეგი რა? ჩანს მეამბოხე. მეამბოხე ადამიანი ეს თქვენ ხართ. მეამბოხე ადამიანი, რომელიც იბრძვის თავისი თავისუფლებისთვის. ბორკილები არის აწყვეტილი და იბრძვის თავის თავისუფლებისთვის. ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. სამიანი, სამი ციფრია მოვიდა და ეს ნიშნავს უკვე ნაყოფის გამოღებას. ნაყოფი, რომელსაც აუცილებლად გამოიღებთ თქვენ. ცოტა არ იყოს გიჭირთ ამ გზაზე, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით ემოციები გიშლით ხელს. ემოციები, თქვენ რომ შეძლოთ ემოციების შებორგვა და სრული ცივი გონებით მოქმედება, თქვენ უფრო თავისუფლად და თქვენ უფრო სრულყოფილ შედეგს მიაღწევთ. სტრესი, ნერვიულობა და ემოციები არის თქვენი აი თან დაკვებათ, იცით? თან დაკვებათ. აბა ვნახოთ ბოლოს და ბოლოს. ახლო აი ამ მომავალს რა მოაქვს თქვენთვის? რა მოაქვს? ნახეთ. თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს და თქვენ ჩანხართ აი ბედნიერი. ღვთის მადლი, სამყაროს თანადგომა. ეს უნივერსალური ენერგიები თქვენზე გადმოდის. გაძლიერებული ჩანხართ, დამშვიდებული ჩანხართ. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც იმსახურებს ცხოვრებაში სიმშვიდეს, კომფორტს, სულიერ კომფორტს. მაგრამ რა ხდება, იცით, თქვენ ალბათ რჩეული ხართ სამყაროსთვის, ვინაიდან აი ეს განსაცდელები თქვენთვის არის და თქვენი სულიერი განვითარებისთვის. თქვენ მიაღწევთ ამ სულიერ განვითარებას და თქვენ მიაღწევთ სულიერ სიმშვიდეს. აი ეს არის თქვენი კრედო, ასე ვთქვათ, თქვენი არგანი, რომელიც გელოდებათ. მშვიდობიანი ცხოვრება, მშვიდობიანი დამშვიდებული ცხოვრება. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწყაბეთ მოწონებაზე. ეს მოწონება არის ერთგვარი მადლიერება, რომელიც აუცილებლად უნდა გამოხატოთ ზოგადად საერთოდ სამყაროს მიმართ. მადლიერება, რომელიც ტაროსთვის არის ძალიან კარგი, რომ უფრო კარგად და უფრო ზუსტად იმუშაოს. ეს მადლიერება არის კარგი ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც ამახალისებელი და როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ვიდეოს ქვემოთ წერია ეს აპლიკაციები, საიდანაც გნებავთ, რომ დამიკავშირდეთ. დათქმულ დროს მე დაგირეკავთ ვიდეოს არით და გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მომსახურება არის ფასიანი, უფრო ზუსტად ინფორმაციას მოგახსენებთ მაშინ, როცა დამეკონტაქტებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.